პარლამენტმა აგროტურიზმის შესახებ ინიცირებული კანონპროექტის განხილვა შეწყვიტა. პროექტის სარგებელზე და პერსპექტივებზე პროფესიონალთან ერთად საუბრობთ აგრობიზნესის და რეგიონული განვითარების სპეციალისტი ვერიკო ხომერიკი ნარატივით. ხიარულება ქალების ნარატივის სტუდიაში ძალიან გვახარებს არაჩვეულებრივი სტუმრის გაცნობა, რომელმაც შემოიტანა სხივი დადებითი და ახლა უკვე გადაცემაში უნდა განვიხილოთ სწორედ ამ სხივის მიმართულებებით და ის აქტუალური საკითხიც, რომელიც ყველას გვაწუხებს და აუცილებლად გამოსავალსაც ვიპოვით საერთაშორისო გამოცდილება და რეგიონების განვითარებაზე ზრუნვა სამშობლოში. აგრობიზნესი ნარატივით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ვერიკო ხომერიკი, აგრობიზნესის და რეგიონული განვითარების სპეციალისტი, დღეს სტუმრად გადაცემაში. უღმესი მადლობა ვერიკო პირველ რიგში მოგზანებისთვის. ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ. პირველ რიგში ეს უნდა გითხრათ და ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ საერთაშორისო გამოცდილება სწორედ საქართველოს ჩამოიტანეთ და აქ ხართ ორიენტირებულნი განვითარებაზე. პარლამენტმა აგროტურიზმის შესახებ ინიცირებული კანონპროექტი აქედან და დაიწყო აუცილებლად განხილვა შეწყვიტა, რაც მაგალითად ფერმერთა ასოციაციის მიერ შეფასდა როგორც ერთპარტიული პარლამენტის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება. ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ თქვენი აზრით. რატო მიიღო საკანონმდებლო ორგანომ ასეთი გადაწყვეტილება? Პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ამ თემებს უთმობთ დროს და ზოგადად აგრობიზნესს და მათ შორის აგროტურიზმის განვითარებას. დავიწყებ იქედან, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ სფეროში ჩართული ადამიანებისთვის ესეთი კანონის არსებობა ქვეყანაში, რომელიც დაარეგულირებდა ზოგადად ამ დარგს და ხელშეუწყობდა ამ დარგის განვითარებას. მე გამიჭირდება იმაზე ბევრი აზრი მოვისმინე, თუ რატომ ანუ ნაკლებად იმისი დასაბუთება, თუ რატომ შეწყდა ამისი განხილვა, თუმცა შემიძლია იმის დადებით მხარეებზე უფრო მეტი ვისაუბრო, თუ რამდენად კარგი იქნებოდა ზოგადად ამ დარგის განვითარებისთვის ესეთი კანონის არსებობა, რომ არ შეწყვეტილიყო. კი ბატონო. ამის განხილვა, კი ბატონო. კი ბატონო. გარდა იმისა, რომ დიდი შრომა გაწია ამაზე საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ, ასევე მნიშვნელოვანი იყო სხვადასხვა ამ სფეროში ჩართული სხვადასხვა პირებისთვის ესეთი კანონპროექტის არსებობა და გეტყვით რატომ ფიქრობ ასე. პირველ რიგში თვითონ აგროტურისტული სუბიექტებისთვის და ბიზნეს ოპერატორებისთვის ეს იქნებოდა გარკვეული ნდობის საფუძველი, რომ მათ კლიენტები იქნებოდა თუ სტუმრები თუ დამსვენებლები გარკვეულ ნდობას დაიმსახურებდნენ, რომ ისინი უკვე რეგისტრირებული იქნებოდნენ როგორც აგროტურისტული ობიექტი. გარდა ამისა, მაგალითად გეტყვით, მეც მომიწია ფინანსურ სექტორში მუშაობა და როდესაც ჩვენ ფიქრობდით სხვადასხვა აგროპროდუქტების შექმნაზე, მაშინაც წავაწყდით ზუსტად ამ პრობლემას, რომ თუ თქვა ჩვენ შევთავაზებდით ბაზარს სესხე, ეს იქნებოდა სასესხო პროდუქტი თუ სხვა ფინანსური ინსტრუმენტი, რომელიც მორგებული იქნებოდა აგროტურისტული ობიექტებისთვის, გვიჭირდა იმის თქმა, თუ რა იყო აგროტურისტული ობიექტი და რომელი ბიზნეს ოპერატორი ითვლებოდა აგროტურიზმის მონაწილედ. კი ბატონო. მაშინ ჩვენ, მე ჩემი გამოცდილებით, ჩემი მეგობრების გამოცდილებით ამ სფეროში, ვინც მივიღეთ საერთაშორისო გამოცდილება, ზუსტად ვიდიოდით იმ მიმართულებით, რომ აგროტურიზმი არის ზუსტად აგრობიზნესის შემადგენელი ნაწილი. აი, თუ შევხედავთ საერთაშორისო გამოცდილებასაც, ზუსტად კანონპროექტშიც კარგად არის ასახული ეს საერთაშორისო გამოცდილებაც. თვითონ რატო გახდა, თუ გადავხედავთ ისტორიას, რომ რატომ შეიქმნა აგროტურისტული ობიექტები მაგალითად ევროპის ქვეყნებში, პირველად დაიწყო მაშინ, როდესაც გახდა სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის რეალიზაციის პრობლემა და გადაწყვიტა ფერმერულმა მეურნეობებმა მათი საქმიანობის დივერსიფიკაცია. და სწორედ ამიტომ შედარებით მცირე ზომის მეურნეობებმა გადაწყვიტეს სხვადასხვა ხერხების გამოყენება, ეს იქნებოდა პირდაპირი გაყიდვები ფერმერული მეურნეობიდან, თუ ეს იქნებოდა სტუმრების მიღება და განთავსება ფერმერულ მეურნეობაში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, ყველა მიმართულება. კი ბატონო, და ზუსტად ესეთი პროფილის ჩამოყალიბება, რომ სოდნო და ადამიანი ნებისმიერ ამ დაინტერესებულ პირს თუ ამ სფეროში მოღვაწე სუბიექტს უნდა სწოდნოდა და უნდა ყოფილიყო კარგად დეფინიცირებული, თუ რა იყო აგროტურიზმი. მე სხვადასხვა აზრებსაც მოუსმინე, რომ ეს უფრო მეტად არის ტურიზმი, ვიდრე აგრობიზნესი, თუმცა კი ბატონო, არის რა თქმა უნდა ტურიზმის ელემენტები ამ ყველაფერში, მაგრამ ჩემთვის პირადად და ჩემი გამოცდილებით ეს უფრო მეტად არის აგრობიზნესი, ვიდრე ტურიზმის სფერო. თუნდაც თუ შევხედავთ ამას ბიზნესის გადმოსახედიდან, ჩემთვის პირადად აგროტურიზმი არის დამხმარე საქმიანობა აგრობიზნესისთვის და ეს აისახება უკვე დამატებით შემოსავლებში და ვერ იქნება მომგებიანი ის ბიზნეს ოპერატორი, რომელიცაც არ აქვს კარგად კომბინირებული და განვითარებული აგრარული მეურნეობა და ამაზე არ აქვს მერე უკვე მიბმული ტურისტული საქმიანობა. ვერკო, პროექტის ერთ-ერთი ბიზანი უნდა ყოფილიყო სოფლად სიღარიბის დაძლევა, რაც ჩემთვის ძალიან
მნიშვნელოვნად აღსაქმელია, როგორც წამყვანისთვის, ჩვენ არაერთი გადაცემა დაგვითმია სწორედ ამ მიმართულებისთვის, რეგიონების განვითარებისთვის, რაც ზოგადად ქმნის დოვლაც ქვეყანაში, ხო, და ეკონომიკას, რაც ძალიან გვჭირდება. ნიშნავს თუ არა, რომ პარლამენტმა ამ გადაწყვეტილებით, აი საინტერესო ამის შეფასებაც, სულ არის სწორედ სოფლად სიღარიბის დაძლევაზე თქვა. მე უფრო ესე ვიტყოდი, თუნდაც ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, ნამდვილად იყო ამ კანონპროექტის მიზანი ის, რომ სოფლად შემცირებულიყო სიღარიბე და ამაშიც თავისი წვლილი შეეტანა აგროტურიზმის განვითარებას და ეს კარგად ჩანს თვითონ კანონპროექტში და მის განმარტებებშიც. კი ბატონო, ეს ნამდვილად შეიტანდა წვლილს ყველა მიმართულებით, ანუ მე გესაუბრებ თქვა ფინანსური ინსტიტუტების გადმოსახედიდან, ასევე მომიწია მუშაობა ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ენპარდის პროექტის ფარგლებში, რომელსაც პირდაპირი მიზანი ამ პროექტების განხორციელების არის ზუსტად სოფლის განვითარება და სოფლად სხვადასხვა აქტივობების განვითარება და იქაც გარკვეულ წილად ეს ამ პროექტებში ჩართულ ორგანიზაციებსაც გაუმარტივებდა, თუნდაც დაფინანსების ეს იქნებოდა საგრანტო კომპონენტების გაცემას თუ ამ მიმართულებით უფრო მეტად გაეხსნებოდათ გზა. ამას დღეს რამე დაგიკომპენსირებთ, აი საინტერესოა ამ მიმართულებაზეც ვისაუბროთ, ვერიკო, და თუ გქონიათ რაიმე სახის შეხვედრები დახურვის შემდეგ უკვე? მე პირადად არ ვყოფილი ახლა სამუშაო ჯგუფის წევრი, თუმცა ესე ჩვენ ამ სფეროში ჩართულ ადამიანებთან მქონია ამის განხილვა, რა თქმა უნდა. ასევე რაც შეეხება იმ დაკომპენსირების გზას, მოვისმინეთ ასევე ის განმარტებებიც, რომ ეს იქნებოდა უკვე ასახული ტურიზმის შესახებ კანონში, თუმცა მე პირადად არ ვიცი, რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ეს პროცედურა, რამდენად იქნება ის ყველაფერი ასახული ისე როგორც არის ამ აგროტურიზმის შესახებ კანონპროექტში და რამდენად მოგვცემს ჩვენ საშუალებას, რომ ზუსტად მაგ მიმართულებით წავიდეს და შეიტანოს წვლილი თუნდაც ამ სოფლის განვითარებაში. ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია აგრობიზნესისთვის მსგავსი შეხვედრები? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, სადაც მოხდება ეს აზრთა გაცვლა, მოხდება სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების აზრის გათვალისწინება. მე პირადად, რაც შემიძლია ვთქვა, არ მეგულება ეხა ამ სფეროში ჩართული ადამიანი, რომელსაც ამ მიმართულებით უმუშავია და არ სწენოდა ეს გადაწყვეტილება. ასეა. მეწყინა მივხვდებით იმისა, რომ ამ სფეროში არ ვარ ჩართული, მაგრამ ვარ პასტორალური ცხოვრების მოყვარული და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აგროტურიზმის გააქტიურება და აგრობიზნესის გააქტიურება ამისთვის. საქართველოს და აგროტურიზმი განვიხილოთ, ვერიკო, საინტერესოა თქვენი განმოსახედა, რა ხდება განვითარების კუთხით აქ? გეტყვით მე რა კუთხითაც მომიწია ამ სფეროსთან შეხება და ბევრ, აი მაგალითად წინა პროექტში, როდესაც ემპარტის პროექტში ვიყავი პირადად ჩართული არასამთავრობო ორგანიზაცია სენთან ერთად, მაშინ ჩვენი პროექტი იყო ქედის მუნიციპალიტეტში და ზუსტად იყო ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება აგროტურიზმის და ეკოტურიზმის განვითარება. და მოგვიწიან, თითქმის ყველა სოფელში ვიყავით პირადად, გავეცანით თუ არსებობდა ესეთი ტიპის აგროტურისტული ობიექტები, მეურნეობები და მათ ნამდვილად ჭირდებათ ამ მიმართულებით დახმარება. არის აი მხოლოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც ერთეული სუბიექტები და ობიექტები შეიძლება მეურნეობები ვიპოვოთ, რომელსაც გამართული აქვს ინფრასტრუქტურა. თუმცა საქართველოში რაც ყველაზე მეტად პრობლემურია, ეს ერთეული ესეთი თუნდაც ტურისტული მეურნეობის გამართვა არ ნიშნავს იმას, რომ ეს მდგრადი იქნება. თუ ამას არ მიება სხვა ინფრასტრუქტურა, თუ იქ ჩასულ სტუმარს გარდა იმისა, რომ ღამის გასათევი და კი ბატონო აგრარული მეურნეობის ნახვის საშუალების გარდა სხვა დამატებითი ინფრასტრუქტურა და დამატებითი გარდობის საშუალებებს არ ექნება და არ დახვდება, მაშინ რთული იქნება ამ დარგის ესე ცალკე აღებული განვითარება. ამაზეა დამოკიდებული აგროტურიზმის განვითარება და წარმატება? კომპლექსურად არის დამოკიდებული. კი ბატონო, თუნდაც სოფელში როცა ჩადის ადამიანი და ერთი რომ მიიღოს ის ან ნახოს ის დაათვალიეროს ის სოფლის მეურნეობის მიმართულებები, ამის გარდა მას დასჭირდება აუცილებლად მაგალითად კონდეს ბილიკები მოწყობილი ისე, რომ ბუნებაში გასვლა შეძლოს და მისი დათვალიერება. აი ეს კომპლექსურად, ასევე აი ამ აგროტურისტულ მეურნეობებს აქვს ეგრეთ წოდებული შუქურის ეფექტს ეძახიან, როცა როდესაც ერთი ესეთი კარგი პროექტი განვითარდება და კარგი მეურნეობა უკვე სხვა მოსახლეობაზეც ახდენს გავლენას, მერე უკვე შეიძლება იქ, კი ბატონო, შეიძლება კაფე გააკეთოს ვიღაცამ და სხვადასხვა სერვისები შესთავაზოს. პოზიტივი გადამდებია, როგორც თქვენი პოზიტივი, როგორც კი შემოადგენთ ფეხი ქალების ნარატივში და გადაგვედო და ეთერს გარეთ ძალიან საინტერესო კარგი მუხტი დაიბადა.
მისთვის სამუშაო ადგილის შერჩევის დროს ყველაზე მნიშვნელოვანია კონდეს განვითარების და სიახლეების გაცნობის საშუალება და ისეთ გუნდთან ერთად მუშაობა, ვინც დაეხმარება განვითარებასა და ახალი უნარების შეძენაში. ფიქრობს, რომ ყველაფრის სწავლა შესაძლებელია და ყოველთვის ღიაა სიახლეებისთვის. 2008 წლიდან პროფესიული საქმიანობა აგრობიზნესისა და რეგიონის განვითარებას უკავშირდება. მან დაამთავრა გერმანიაში ვინშტეფენის გამოყენებით მეცნიერებათა უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრატურა აგრობიზნესისა და რეგიონული განვითარების მიმართულებით. გაიარა კვალიფიკაციის სასამაღლებელი კურსები და ტრენინგები სხვადასხვა საერთაშორისო პროგრამის ფარგლებში, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების სატყეო დეპარტამენტის მიერ ორგანიზებული კურსი საძოვრების მართვა. კარგ ფრიდრიხ გორდელერის კარგი მართველობის კოლეჯი გერმანიაში, ბელგიასა და პოლონეთში, ხილის და ბოსნეულის მოსავლის აღების შემდგომი დამუშავება ისრაელში. მას აქვს 10 წლიანი სამუშაო გამოცდილება როგორც კერძო და სამთავრობო, ისე არასამთავრობო სექტორში ბევრი საამაყო პროექტით. მისი აქტიური და შედეგიანი საქმიანობა ყოველთვის უკავშირდებოდა აგრობიზნესსა და სოფლის განვითარებას, რომელიც მოიცავდა და მოიცავს როგორც ფერმერებთან და აგრობიზნესის წარმომადგენლებთან უშუალო კომუნიკაციას, ასევე მათ ბიზნეს პროექტების დამუშავებას, საგანმანათლებლო რესურსების შექმნას და სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარებას. აქტიურად თანამშრომლობს ვინშტეფენის გამოყენებით მეცნიერებათა უნივერსიტეტის სხვა კურსდამთავრებულებთან, როგორც საქართველოდან, ასევე მსოფლიოს 15 სხვადასხვა ქვეყნიდან. მუდმივად იღებს ექსპერტულ დახმარებას უნივერსიტეტის პროფესორებისგან. ფიქრობს, რომ ესენი არიან პროფესიონალები, რომლებთან ერთადაც შეუძლია საქართველოში ფერმერობის როგორც ბიზნესის განვითარებაში წვლილი შეტანა. სწორედ ამ მიზნით შეიმუშავა პროფესიული გადამზადების პროგრამა და მუშაობს საგანმანათლებლო რესურსების შემუშავებაზე. ასევე მუშაობს აგროტურიზმის მართვის შესახებ გადამზადების კურსზე და საგანმანათლებლო რესურსების შემუშავებაზე. თავისუფალ დროს უყვარს ველოსიპედით ცეირნობა და მოგზაურობა, სამოყვარულო დონეზე ცხენით ჭირითი და ამის გაუმჯობესებასაც გეგმავს. ვერიკო ხომერიკი ჩვეული საამაყო აქტივობით ნარატივში ერთიანდება. სოფლიოში ყოველდღიურად მინუს პანდემია, რა თქმა უნდა, გულისხმობს 700 მილიონამდე ადამიანი მოგზაურობს, რომელთაგანაც სხვა შორის 12-დან 30%-მდე სწორედ აგროტურისტია. ამ ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია აგროტურიზმის განვითარება და რა ნაბიჯები უნდა გადადგას ხელისუფლებამ, მინდა რომ ეს ხაზგასმით ვთქვათ ცნობიერების ამაღლებისთვის? პირველ რიგში ან მნიშვნელოვანი არის ნამდვილად როგორც შიდა ტურიზმის განვითარებისთვის, ასევე საერთაშორისო ტურიზმის განვითარებისთვის. მე პირადად, როდესაც გერმანიაში მომიწია ყოფნა, პირველი 5 თვე მქონდა ესეთ პრაქტიკული სემესტრი, როდესაც მომიწია ზუსტად ესეთ მეურნე ტიპის მეურნეობაში გავატარე ეს 5 თვე, რომელსაც ჰქონდა კარგად გამართული მეურნეობა მეხორცული პირუტყვით და ასევე ჰქონდა ტურისტული საეგრეთ წოდებული guest house-ი და ჰქონდა საკმაოდ ისეთი დატვირთული მუშაობა მთელი წლის განმავლობაში, იღებდნენ სტუმრებს და იყო ისეთ საკმაოდ პოპულარული. რაც არ უნდა დაგვავიწყდეს და აი კანონმდებლობასთანაც ასევე კავშირში, კანონპროექტი კარგად უსვავდა ხაზს იმას, რომ ეს ბიზნეს ოპერატორი უნდა აკმაყოფილებდეს როგორც უსაფრთხოების, ასევე სურსათის უვნებლობის სტანდარტებსაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ შევხედავთ, ვინ არის სეგმენტი ესეთი ტიპის ოპერატორების მომხმარებლის, არის ხშირად არის ეს ბავშვიანი ოჯახები, რომლებსაც მნიშვნელოვანია, რომ იქ დახვდეს უსაფრთხო გარემო, როგორც სურსათის კუთხით, ასევე უსაფრთხოება, ეს იქნება ცხოველებთან ურთიერთობა თუ ეზოში თამაში და ამ ყველაფერს ფიქრობდით, რომ მოაწესრიგებდა ზუსტად ეს კანონპროექტი, რომელიც გაჩერებულია ახლა და იმედია გაგრძელდება. გააქტიურებას და გაგრძელებას და შემდეგ აუცილებლად დავიტოვე პირობას, რომ შედეგებზე ვილაპარაკებ. კი ბატონო, არ გამოგჩება არც ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ძალიან საინტერესოა, აი თქვენ ახსენეთ გერმანია, ვინშტეფენის გამოყენებით მეცნიერებათა უნივერსიტეტიდან ხართ. რა მთავარი გამოცდილება ჩამოიტანეთ საქართველოში? გეტყვით მაშ, ანუ 2008 წელი იყო, როცა წავედი, როგორც გითხარით, პირველი სემესტრი ეს იყო პრაქტიკული სემესტრი, რომელიც ფიქრობ, რომ იყოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ჩემი გამოცდილებიდან, რომელიც გავატარე უშუალოდ ფერმერულ მეურნეობაში, თავისი მეურნეობით და ასევე აგროტურიზმით იყვნენ დაკავებულები. შემდეგ უკვე ეს იყო 5-თვიანი კურსი, 5-თვიანი სემესტრი, შემდეგ უკვე სწავლა გავაგრძელე უშუალოდ უნივერსიტეტში, რომელიც იყო ბიზნეს ადმინისტრირების კურსი, თუმცა ეს იყო კონკრეტულად სოფლის მეურნეობაში და აგრობიზნესში. და რა ფიქრობ, დიდი გამოცდილება მომცა, აი თუნდაც ამ რეგიონული განვითარების და სოფლის განვითარების მიმართულებით. მაგალითად, გეტყვით, იყო ასარჩევი ესეთი კონცენტრაცია და 2008 წელს, როცა საქართველოში შედარებით დაბალი იყო ცნობადობა ზოგადად სოფლის განვითარებაზე, მაშინ ეს ემპარდის პროგრამებიც ნაკლებ არ იყო იმ პერიოდისთვის, რატომღაც ავირჩიე ზუსტად ეს მიმართულება და მაშინ ვისწავლეს რეგიონული განვითარება, რას გულისხმობდა სოფლის განვითარება და რამდენად იყო
არის დაკავშირებული სხვადასხვა სფეროების განვითარებასთან და სერვისების განვითარებასთან სოფლის. და ეს მნიშვნელოვანი გამოცდილება, რა თქმა უნდა, საქართველოში ჩამოიტანე და საქართველოს მშობლიურ განვითარებაზე ზრუნავ. ეს ძალიან საამაყოა და ძალიან გვახარებს. მიუხედავთ იმისა, რომ გადაწყვეტილი სამუშაო გრაფიკი გაქვს, ძალიან ბევრ საქმეს ასწრებ ერთად, ხარ სამი არაჩვეულებრივი შვილის დედაც. აი ეს დროის რეჟიმი როგორ გამოიმუშავე და რა არის მენეჯმენტის მთავარი ხაზი შენთვის? პირველ რიგში პრინციპში სხვანაირად არ შემიძლია და ეს შევეჩვიე თავიდანაც, რომ ოჯახთან ერთად აუცილებელი იყო ჩემთვის საქმიანობა და კი ბატონო განვითარება ამ კუთხით. არ არის მარტივი, ნამდვილად მე თუმეტეს, როდესაც უკვე სამი შვილი ყავს, ერთთან როცა მქონდა მხოლოდ ერთი, როცა მყავდა, ეს გაცნობით მარტივი იყო მაშინ. თუმცა ვახერხებ ყველაფერი, ყველაფერი არის მოსწრებადი, ხარჯში რომის ხარჯზე. სამაგალითოდ მე ვსაუბრობთ უკვე კალების ნარატივს. სათხე და მომავალში თავს. გურულოცეცხოვანებობა. მომავალში ისევ აგრობიზნესში არ ვაპირებ ნამდვილად სფეროს შეცვლას. ფიქრობ, რომ ამ მიმართულებით არის კიდევ ბევრი საინტერესო გამოწვევები ქვეყანაში და არ ვიცი, ეს იქნება კერძო სექტორი, ეხა ამჟამად ვარ დასაქმებული საერთაშორისო პროექტში ისევ აგრობიზნესის განვითარებისთვის და ფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გავაგრძელებ სამომავლოდაც. ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ შედეგსაც მივიღებ აქედან და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, თქვენი საქმიანობისთვის, თქვენი ჩართულობისთვის და ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. ვერიკო ხომერიკი, აგრობიზნესის და რეგიონული განვითარების სპეციალისტი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის, იმ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის. კანონპროექტზე აუცილებლად ვისაუბრებთ კვლავ და იმედია გაგრძელდება განხილვა და შედეგიც. აუცილებლად დაუთმობთ ამას ყურადღებას ვერიკოსთან ერთად, სამის პირობაც დავიტოვეთ. მე კი უკვე მომდევნო აქტუალურ საკითხების განხილვით მომდევნო გადაცემაში მოგესალმებით დროებით.